გიორგი კერთაძეზე თავდამსხმელი დააკავეს იოსებ სირაბიძეს სასჯელის სახით სამწლამდევადი თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. იგი სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში დაკითხვაზე მიიყვანეს. სირაბიძე მედიასთან კომენტარი არ გააკეთა. საგამოძიებო სამსახურში დაკითხვაზე იმყოფებოდა გიორგი კერთაძეც. ოპოზიციონერის მიმართ განხორციელებულ თავდასხმაზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 156 მუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით დაიწყო, რაც პოლიტიკურ მოღვაწეობასთან დაკავშირებით ჩადენილ ძალდობას გულისხმობს. შეგახსნებთ, რაც მოძრაობის ბათუმის ორგანიზაციის თავმჯდომარეს გუშინ პირდაპირ ეთერში ჩართვის დროს თავს კონსერვატიული მოძრაობის მხარდამჭერი დაესხა. სირაბიძემ გიორგი კირთაძეს კვერცხები ესროლა და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. სპეციალური საგამოძიებო სამსახურის ორი თანამშრომელი მოვიდა ჩემთან სახლში და მითხრეს, რომ უნდა მოსულიყავი საგამოძიებო სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში. სიმართლე გითხრათ, არ ვიცი რა უნდა უთხრა, მე არც გუშინ მითქვამს განსაკუთრებული არაფერი გამოკითხვაზე პოლიციის მთავარ სამმართველოში, რაც კადრებში ჩანს, მართლა ეს არის. ამ ადამიანს არათუ მე, არამედ არცერთი ჩემი ნაცნობიც არ იცნობს, ვერავინ ამოიცნობს. ცალსახად, რა თქმა უნდა, ეს არის რაღაცა პოლიტიკური, მას არ მოსწონს როგორც ჩანს, მას კი არ, უბრალოდ მის დამკვეთებს არ მოსწონს ეს ადამიანები, ვინც ვიძინე ივანიშვილის ავტოკრატიულ რეჟიმს აკრიტიკებენ და გადაწყვიტეს რაღაცა თავდასხმა ესეთი ფორმით. რა თქმა უნდა, ეს ადამიანი არ იყო მარტო, იქ ასევე იყო სხვა ადამიანები, რაც საუცხოო ისტორიას კარგად დააფიქსირა.